Superfin-ში გავხსნათ ორგანიზაციის მონაცემების ფანჯარა, რეგისტრაცია ჩანარჩი შევავსოთ ველის საიდენტიფიკაციო ნომერი. ჩამოვშალოთ მენიუდან სერვისი და ავირჩიოთ პარამეტრების ფანჯარა. RSG ჩანარჩი შევავსოთ დეკლარირების მომხმარებლის მონაცემები RSG-ზე მთავარი ბუღალტრის შესასვლელის სახელით და პაროლით. გადავდივართ RSG ვებგვერდზე და მთავარი ბუღალტრის შესასვლელის სახელით და პაროლით შევდივართ აქაც. მენიუდან ავირჩიოთ მომხმარებლების მართვა და ახალი მომხმარებელი. გამოსულ ფანჯარაში მოვნიშნოთ ქვემომხმარებელი. შევავსოთ შემდეგი ველები: სახელი, გვარი, მომხმარებელი, პაროლი, ელ-ფოსტა. მოვნიშნოთ შენახვა, რა დროსაც RSG შექმნის სერვისის მომხმარებელს. Superfin-ში გახსნილ პარამეტრების ფანჯარაში შევავსოთ დარჩენილი ველები უკვე შექმნილი სერვისის მომხმარებლის სახელით და ჩვენს მიერ მითითებული პაროლით.